სამშაბათს ჩინურმა ტანკერმა რიჩსტერი ჰორმუზის სრუტეში გაცურა მიუხედავად ამერიკელების გამოცხადებული ბლოკადისა, წერს როიტერსი. გამოცემა აღნიშნავს, რომ ეს იყო პირველი ტანკერი, რომელმაც შეძლო სპარსეთის ყურის დატოვება შეზღუდვების ამოქმედების შემდეგ. ხომალდზე საამიროების პორტში ატვირთულია 250,000 ბარელი მეთანოლი. ტანკერის ეკიპაჟი ჩინურია. თავად ხომალდი და მისი მფლობელი ირანთან თანამშრომლობის გამო სასანქციო სიაში არიან. ორშაბათს სრუტისკენ ასევე დაიძრა კიდევ ერთი დასანქცირებული ტანკერი მილიკიშანი, როგორც მოსალოდნელია ის 16 აპრილს ერაყში მაზუთით დაიტვირთება. ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის აზრით, რომის პაპი ლეო მე-14 მხოლოდ მისი ხათრით აირჩიეს. ის პაპი გახდა მხოლოდ იმიტომ, რომ ამერიკელია და ეკლესიაში გადაწყვიტეს, რომ ასე უფრო იოლი იქნებოდა პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან თანამშრომლობა. მე რომ თეთრ სახლში არ ყოფილიყავი, ლეო არ იქნებოდა ვატიკანში, თქვა ტრამპმა. ამერიკელმა მილიარდერმა ილონ მასკმა განაცხადა, რომ უნგრეთში საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქვეყანა სოროსის სტრუქტურებმა დაიპყრეს. მასკის განცხადების საბაბი ჯორჯ სოროსის შვილის ალექს სოროსის პოსტი გახდა, რომელშიც ის კენჭისყრის შედეგებს გამოეხმაურა. ირანის პარლამენტის სპიკერმა მოჰამედ ბაგერ გალიბაფმა განაცხადა, რომ ზოგიერთებს მოენატრებათ ის დრო, როდესაც გალონი საწვავი 4-5 დოლარი ღირდა. ისი ამოვნებთ ნავთობის დღევანდელი ფასებით, ეგრეთ წოდებული ბლოკადით. მალე მოგენატრებათ დრო, როდესაც გალონი საწვავი 4-5 დოლარი ღირდა, განაცხადა მან. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ თურქეთის პრეზიდენტი ერდოღანი ქურთების დასჯაში დაადანაშაულა. ჩემი ხელმძღვანელობით ისრაელი განაგრძობს ბრძოლას ირანის ტერორისტულ რეჟიმთან და მის განშტოებასთან, განსხვავებით ერდოღანისგან, რომელიც მათ ეხმარება და საკუთარ ქურთ მოქალაქეებს სჯის, განაცხადა ნეთანიაჰუმ. ერდოღანმა ისრაელს გენოციდის მანქანა უწოდა და სამშვიდობო შეთანხმების ჩაშლაში დაადანაშაულა. პატივცემულო ბატონებო მთავრობიდან, მოდით გულზე ხელი დავიდოთ და თამამად დავუსვათ რამდენიმე კითხვა საკუთარ თავს. სიკვდილით დასჯის შემოღება ისრაელში მხოლოდ პალესტინელი პატიმრებისთვის აპარტეიდი არ არის, ნუ თუ ეს არ არის კანონის გამოყენება რასისტული ფაშიზმის ინტერესებში. არის თუ არა არსებითი სხვაობა ებრაელების მიმართ ჰიტლერის კატასტროფულ პოლიტიკას და იმ გადაწყვეტილებას შორის, რომელსაც ისრაელის პარლამენტი გამარჯვებულის განცდით იღებს. ნუ თუ ეს ყველაფერი არ არის უარყოფის, განადგურების, ზეწოლის და პოლიტიკური ანგარიშწორების პოლიტიკის ახალი გამოვლინება პალესტინელი ხალხის მიმართ. ეს უდაოდ არის დისკრიმინაცია, ესაა რასიზმი. ეს ნიშნავს ისრაელში ისეთი რეჟიმის დანერგვას, რომელიც აპარტეიდზე უარესია, რომელიც სამხრეთ აფრიკაში 1994 წელს დაანგრიეს. ზავის გამოცხადების დღეს ისრაელმა სასტიკად მოკლა ლიბანის 254 მოქალაქე. სისხლით და ზიზღით დაბრმავებულები ეს გენოციდის მანქანა არაფრად აგდებს ადამიანურ ღირებულებებს, არ აღიარებს არანაირ წესს და პრინციპს და განაგრძობს უდანაშაულო ბავშვების, ქალების და მშვიდობიანი მცხოვრებლების ხოცვას, განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა. ამერიკელმა ჟურნალისტმა კენდის ოუენმა ტრამპის შეურაცხყოფას თავდასხმით უპასუხა. რა ხდება, ვინ მოგიმზადა და გამოგიგზავნა ეს შეტყობინება? შენთან CNN-ს ეყრდნობი და თან აკრიტიკებს CNN-ს ზოგიერთი კვლევის გამოქვეყნების გამო. არ მესმის შენ ესაა გვითხარი, რომ ჩვენ ვერ მოვხვდებით CNN-ზე. ახლა კი ამბობ, რომ ის კარგად გვაშუქებს. საკუთარ თავს ეწინააღმდეგები, როგორც ჩანს, ლოგიკურად აზრებს ვერ აღალიბებ. მოდი რაღაცას გეტყვი, უბრალოდ რეალობას. მოდი ერთი წუთით დავივიწყოთ ჩვენ ირგვლივ მყოფი მრჩევლები და პოლიტიკოსები და ვიყოთ მხოლოდ მე და შენ. ადამიანები არ იბრძოლებენ იმის გვერდით უკან ან იმისთვის, ვინც ლოიალური არ არის. თუ კი არალოიალურობა და ტყუილი შენი ბუნების ნაწილია, მე მტკიცედ გირჩევ, რომ დუმილი არჩიო. შენ შეგიძლია იყო ის, ვინც სინამდვილეში ხარ, მაგრამ ჯობს ეს ჩუმად გააკეთო, დონალდ, რადგან მოძრაობა მაგას შენ აღარ გემორჩილება და ეს ძალიან კარგად იცი. შენ მიეკუთვნები ეფშტეინის კლასს. ესაა ახლა შენი მემკვიდრეობა. ადამიანები დაინახავენ შენ სახელს შენობებზე. სულ ესაა არის ის, რაც შეთანხმდა იმ მოსალაპარაკებელ ოთახებში ჯარედ კუშნერთან, ტრამპი, ღაზა, სასტუმრო, რაც არ დაგიწერია ყველაფერი იმდენად უხეშია. ისინი ამას დაინახავენ და შენ მას დაიმსახურებ და როდესაც ისინი ამას დაინახავენ, ისინი იფიქრებენ იმაზე, თუ რამდენი ბავშვი უნდა დაღუპულიყო ან გამხდარიყო ძალადობის მსხვერპლი კუნძულებზე, რომ შენი სახელი გამოგესახა შენობაზე, განაცხადა ჟურნალისტმა.